საღამომშვიდობის მოგესალმებით ყველას. მოვედით თქვენთვის ძალიან საყვარელი თემით. ალბათ უგამოიცნოთ რა თემა მექნება დღეს სასაუბრო. დავილოდები პირველ ათმსმენელს ასთქო გინაღამთქვი, თუმცა აი ბელ აკადემიის ბაზაზე 100 მსმენელი შემოდის იმდენად სწრაფად, რომ ასაც რომ დაველოდოთ, ბევრი დრო არ დაგჭირდება. ესე იგი, 21 ადამიანია ახლა პირდაპირ ეთერში და გთხოვთ, რომ მე გააკეთოთ უკავშირი, როგორ ჩანვარ, როგორ გესმით ჩემი ხმა. სალამი ხათო, ძვირფასო სალამი, მოგესალმებით. მე გეტყვით იმას, რომ მაგდა ვარ ჯაბუა, ფინანსური და ბიზნეს კოუჩი და 2021 წლის ბოლო შეხვედრა არის დღეს. შესაბამისად გაძლევთ უფლებას ძალიან ბევრი კითხვა დასვათ და ასევე 2021 წლის ბოლო შეხვედრა მექნება თქვენთვის ძალიან საყვარელი თემით და ბევრი საჩუქრით. ამ საჩუქრებზე მე თქვენზე მეტად ვღელავ, როდესაც ვაცხადებ და მიხარია ძალიან და როდესაც ვიცი რომ მომდივარ თქვენთან საჩუქრებით, ჩემთვის ის დღე არის განსაკუთრებულად სასიამოვნო. დაველოდები თქვენს შემოსვლას და კითხვა მაქვს, თუ მიხვდებით, რომელი არის ყველაზე პოპულარული თემა, რომელ თემას აქვს ყველაზე დიდი მოთხოვნა. თუ მომწერთაბა, რა თემა არის ხალხისთვის ყველაზე მეტად საინტერესო? ისმისო, მადლობა, რამე ძერფასო, მადლობა. 100 ადამიანზე მეტი ხართ უკვე, ესე იგი სადღაც ჭირდება 1 წუთი და 30 წამი. ფინანსები ხათო? კი, ფინანსები. ხათნა ამბობს, რომ სიყვარულზეო, სიყვარული ძალიან საინტერესოა, პირადი ურთიერთობებით ძალიან საინტერესოა, თუმცა ჩემთან როგორც ფინანსურ კოუჩთან, როგორც ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორთან, როგორც ბიზნეს კოუჩთან, ძირითადად ადამიანებს კითხვები აქვს ფინანსებთან დაკავშირებით და არ ახალია ალბათ თქვენთვის, რომ ჩემთვისაც ეს თემა ყველაზე საყვარელი და საინტერესოა. ფული და მისი მოვლაო. სწორი კონცეფცია ალიანა ძვირფასო, ფული და მისი მოვლა, იმიტომ რომ ფულს არამხოლოდ შეუნა ჭირდება, არამედ ჭირდება ცოდნა, როგორ უნდა გავუფრთხილდეთ, იმიტომ რომ ფულის ენერგია ერთ-ერთი ყველაზე სათუთად მოსაფრთხელი ენერგია. ძალიან კარგი. მოდით, პლუსები დასვით იმ ადამიანებმა, ვისთვისაც არის ფინანსები საინტერესო თემა და ვინც ხართ მზად იმისთვის, რომ ფინანსების შესახებ ვისაუბროთ. სათაური ლაივის არის ასეთი: გინდა რამეს მიაღწიო და მე დარწმუნებული ვარ, აქ აი ბელ აკადემიის ბაზაზე 150,000-მდე ადამიანი სწორედ იკრიბება იმ ეგიდით, რომ მათ უნდათ რომ რაღაცას მიაღწიონ ცხოვრებაში და ეს რაღაცა ძალიან ხშირად ძალიან ამბიციურია და ჩემთვის ბევრად უფრო სასიამოვნოა იმ ადამიანებთან შეხვედრა, ვისაც აქვთ მიზნები, ვისაც აქვთ სურვილები, მათ შორის ყველაზე თავხედი, რომ რაღაცას მიაღწიონ, ვიდრე იმ ადამიანებს, რომლებიც წერენ არც ისე ხშირად, მაგრამ უიმედოდ მეუნებიან, რომ არაფრის დასახვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ უიღბლო ადამიანები არიან. 2021 წელი სრულდება, მეგობრებო, და მე მინდა გთხოვოთ, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ იღბალი არ გწყალობთ, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცნაირად არ გაგიმართლა ცხოვრება, ამ ყველაფერს გაუგზავნით მადლიერება, იმიტომ რომ ყველა ჩავარდნამ, ყველა უიღბლობამ, ყველა წარუმატებლობამ თქვენ რაღაც გასწავლათ. დღეს შესაძლოა ამის შესახებ უბრალოდ არც გინდათ რომ მოისმინოთ, მაგრამ ოდესღაც როდესაც მიაღწევთ წარმატებებს, მიხვდებით რომ სწორედაც რომ წარუმატებლობა ჩვენ ცხოვრებაში არის, იმიტომ რომ რაღაც ვისწავლოთ. ეს პირველ ჯერზე როგორც წესი უჭირთ ადამიანებს და რაღაცნაირად ვერსავლობთ, მაგრამ ცხოვრება ისეთი არის, გინდა არ გინდა, ერთი და იგივე წესზე როდესაც გვატარებს, აუცილებლად ვსწავლობთ რაღაცას და შემდეგ უკვე ამ სწავლით, ამ გამოცდილებით, ამ ჩავარდნით უკვე მოდის წარმატება, უკვე მოდის ცოდნა იმის, თუ როგორ უნდა ისწავლოთ სწორად და რა არის ამისთვის ერთ-ერთი ყველაზე დამახასიათებელი, ყველაზე მნიშვნელოვანი მარკერი: მუშაობა საკუთარ თავთან.
მე 2021 წელს ბუნებრივია ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრა სწორედ იმ ადამიანების გამო, რომ ადამიანებთანაც მქონდა იგელ აკადემიის ბაზაზე შეხება და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ არაჩვეულებრივი ადამიანები, მე სრული კომფორტი შემიქმნით ამ წლის მანძილზე და თუ რაიმე 31 დეკემბერს ბოლო წუთებში მექნება სამადლობელი, იქნება ის, რომ თქვენ გაგიცანით და თქვენთან მქონდა პირისპირ შეხვედრა. ასევე თქვენს მინდა მონიშნოთ ის მნიშვნელოვანი თარიღები, რაც იყო თქვენ ცხოვრებაში გასული წლის მანძილზე, თუმცა ლაივის სათაური არის გინდათ რაიმეს მიაღწიოთ და აუცილებლად იქვე არ დაგავიწყდეთ ის, რასაც გინდათ რომ მიაღწიოთ მინიმუმ 2022 წლის მანძილზე და მე არ მეგულება ადამიანი, არ ვფიქრობ რომ არსებობს ადამიანი, რომელსაც თავის მიზნებში ფინანსური კეთილდღეობა არ აქვს. დიახ, ასია, ფინანსური კეთილდღეობა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სურვილია საახალწლო სურვილებს და ყოველდღიურ სურვილებს შორის და დღეს, როდესაც 21 საუკუნეში წარმატება იზომება ფულით და ეს ნამდვილად ასია, პირველი სურვილი ჩვენი უნდა იყოს ჩვენი ფინანსური კეთილდღეობა, ფინანსური დამოუკიდებლობა. და დარწმუნებული ვარ, აქ ვინც ხართ ახლა 100-ზე მეტი ადამიანი ხართ ლაივში, ხო? დარწმუნებული ვარ, ყველას გაქვთ იმის სურვილი, რომ თქვენი მომავალი წელი, მომავალი ცხოვრება იყოს ბევრად უფრო წარმატებული ფინანსური კუთხით, ვიდრე დღემდე იყო. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ რაღაც ვერ შეძლებთ, ან იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცას მიაღწიეთ და წერტილი მოხდა. ძალიან კარგად იცით, რომ წინსვლა, წარმატება, ბარაკა, სიმდიდრე, მათ შორის ანაზღაურება არის უნიკო და არ მგონია, რომ ადამიანებს აქვთ აქ წერტილი. დიახაც, თუ თქვენი საოცნებო, ასე ვთქვათ, მინიმუმი, საოცნებო მაქსიმუმი დღეს დაძლეულია თქვენი მხრიდან, 2022 წელი უნდა გახადოთ იმისთვის პლატფორმა, რომ თქვენ დაისახოთ ახალი ფინანსური მიზნები, ახალი ფინანსური გეგმები და ამისთვის აუცილებელია, რომ პირველ რიგში საკუთარ თავს დაუწეროთ ხელშეკრულება, საკუთარ თავთან დადოთ ხელშეკრულება იმის შესახებ, თუ რა უნდა მიიღოთ 2022 წლიდან. მე პირადად როგორი რას ვაკეთებ, ხო? მე გეტყვით ახლა იმას, მე თვითონ როგორ ვიქცევი. სხვათა შორის დღეს თქვენთან ლაივამდე გადავხედე 2020 წლის დეკემბრის ბოლოს, რა მქონდა, რა მიზნები დასახული საკუთარი ფინანსური და მიუხედავად იმის, რომ ისინი შესრულდა, რა თქმა უნდა შესრულდა მხოლოდ ჩემი ძალისხმევის შედეგად, მხოლოდ იმის შედეგად, რომ მუდმივად ვარ ჩართული პიროვნულ ზრდაში, მუდმივად მაქვს ჩართული რა უნდა ვისწავლო კიდევ ახალი ფინანსური კუთხით, საკუთარ თავს დაუწესე, ასე ვთქვათ, ყველანაირი თამასა მოხსენი ისეთი მაღალი ნიშნული 2022 წელს. ვერ გეტყვით, რომ ეს რაღაც მომენტში არ იწვევს ორჭოფობას, არ მოგეტყვილებთ არავითარ შემთხვევაში და არ გეტყვით, რომ ეს რაღაცნაირად ჩემთვის ძალიან მისაღებია, ვერ გეტყვით, რომ ორგანულია ის თანხა, რა თანხაც მე საკუთარ თავს დაუწესე, თუმცა თუ რაიმე მახარებს 2022 წლიდან, არის იმის სურვილი, თუ როგორ უნდა მივაღწიო ამ ნიშნულს. ამიტომ მინდა ძალიან თქვენს დღეს დაწეროთ, რას გინდათ რომ მიაღწიოთ. თქვენ დღეს დაუწეროთ საკუთარ თავს და გთხოვთ ძალიან, რა არ აბუჩათ, არაიქნოთ ის დრო, როდესაც უყურებთ ახლა ამ ლაივს. აქვე აიღეთ პასტა და ფურცელი და დაწერეთ თუნდაც ყველაზე პატარა ფურცელზე, რომელსაც უბრალოდ შეინახავთ და 2022 წლის ბოლოს ნახავთ, რომ ეს კონდეთ დასახული თქვენს მისნად და აუცილებლად ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ ეს სურვილი შესრულდეს. ნებისმიერი მიზანი, რა მიზანიც არ უნდა გქონდეთ თქვენს ცხოვრებაში, უნდა იცოდეთ, რომ ნებისმიერ მიზანს სჭირდება ფინანსური სიცლიერე თქვენი მხრიდან. სიყვარულიო ახსენა, ხათომ დაწერა მგონი, რომ ეგონა, რომ სიყვარულზე ვისაუბრებდი, თუმცა ამ თემაზე ტრენინგის ჩატარების უფლებას არ ვაძლევ თავს. შესაბამისად, სიყვარულში სრულ ჰარმონიასაც, სიყვარულში სრულ ბედნიერებასაც აუცილებლად სჭირდება ძლიერი ფინანსური საყრდენი. და გამიკეთეთ, აბა უკავშირდით, თუ ფიქრობთ, რომ ეს ასე არ არის. ძალიან ბევრი იდეალური ურთიერთობა მინახავს გაფუჭებული ფინანსური არასტაბილური მდგომარეობის გამო და ჩემში ყოველთვის იწვევს ძალიან დიდ გულისყიდას ის საკითხი, როგორიც არის ფინანსები, რომელიც ასე არ გაბრაზდეთ და
ასეთი მარტივი მოსაგვარებელია. Და მე ვარ ერთ-ერთი კლასიკური მაგალითი იმის, თუ როგორ უნდა მოაგვარო ფინანსური პრობლემები, იმიტომ რომ არ მოსულ ვარ ზღაპრიდან, არ ვარ ზღაპრის გმირი და ყველანაირი სახის, ასე ვთქვათ, სირთულე გამომიცდია ცხოვრებაში და მოვედი იქ, სადაც მოვედი. Და ვუწესებ თავს იმ გამოცდას, რა გამოცდასაც ვუწესებ 2022 წელში და მე თქვენთან ერთად თითქმის ყოველ კვირას მექნება ლაივი და არ გამიჭირდება თუ გავაკეთებ თქვენთან ერთად დეკლარირებას, როგორ ვახწევ ამა თუ იმ მიზანს, მაგრამ არ მგონია რომ აქ მხოლოდ იმიტომ ხართ, რომ მოისმინოთ ისტორიები ჩემი ცხოვრებიდან. არც ისე საინტერესო და არც ისე პოპულარული ადამიანი ვარ, რომ ეს გეღოთ და ამით ისაზრდოთ, ხო? შესაბამისად, ჩემი უდიდესი თხოვნა იქნება, თუ იცით, რას უნდა მიაღწიოთ, გაიგეთ, როგორ უნდა გააკეთოთ ეს. თუ იცით, რა მიზნები უნდა, რა მიზანს უნდა მიაღწიოთ 2022 წელს, გაიგეთ აუცილებლად, როგორ უნდა მიაღწიოთ ამას და აუცილებლად თქვენ მიხვდებით, თუ კი ღრმად ჩახვალთ თქვენს მიზნებში, უდიდესი წილი აქვს ფინანსურ კეთილდღეობას. ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროგრამა გასული წლის აღმოჩნდა მონაწილეების თვალსაზრისით და ასევე ბიუჯეტურად ფინანსური კეთილდღეობა. დაახლოებით 1000 ადამიანზე მეტი მაგაიარა ფინანსური კეთილდღეობა გასულ წელს და გასული 2 წლის მანძილზე. და მე სწორედ ამ 1000 ადამიანთან მაქვს დღეს საჩუქარი და მინდა გითხრათ, 2022 წლის პირველი სეზონი, რაც დაიწყება, არის პირველი ხსნის ფინანსური კეთილდღეობა. ეს პროგრამა, ვისაც გავლილი გაქვთ თქვენ, მე მაქვს თქვენთვის საჩუქარი. იქედან გამომდინარე, რომ იწყება ახალი წელი, ახალი დონეები გვაქვს დასაწყობი ფინანსური, როგორი მაგარი ტიპებიც არ უნდა იყოს და ხართ უკვე ასეთი ტიპები, იმიტომ რომ თქვენ იყავით ამ პროგრამაში უკვე მოსული და გამოსცადეთ, რომ აუცილებლად აღწევთ ფინანსურ კეთილდღეობას, ფინანსურ განათლების მიღებასთან ერთად და ფინანსური განათლების პირდაპირ პროპორციულად. და თუ თქვენ არ გეყოთ იქ იმ ადგილზე დგომა და თუ თქვენ უკვე ის ზედაჭერი, ფინანსური ზედაჭერი, თქვენ უკვე იცით, რომ არსებობს ფინანსური ქვედა და ფინანსური ზედაზღვარი, თუ თქვენ ფინანსური ზედაზღვარი დღეს გახადეთ ფინანსური ქვედაზღვარი და თუ ამ ეს თემა თქვენთვის, რომელიმე მსმენელისთვის, მე მგონია უკვე ეს თემა ყველა მისის, მაგრამ თუ გაურკვეველია, დაწერეთ კითხვები და აუცილებლად მე გიპასუხებ, განვავრცობ ამ თემას. და თუ თქვენი მაშინდები ზედაზღვარი დღეს ქვედაზღვარია და გინდა ახალი ზედაზღვარი დაიპყროთ, მაშინ გთავაზობთ აქტიური პაკეტები, ვისაც ჰქონდათ შეძენილი 50%-ის ფასდაკლებით, მიიღოთ აკადემიისგან საჩუქრად, ანუ 2021 წლის იანვრის მიღებაში, იანვრის ნაკადში, გასულ სეზონებში მონაწილეებმა, რომლებსაც ჰქონდა აქტიური პაკეტები, შეუძლია შეიძინონ ეს პაკეტი 50%-ით ფასდაკლებით. და თუ თქვენ გასულ ნაკადში ჰქონდათ პასიური პაკეტი აღებული, მაშინ შეგიძლიათ აქტიური პაკეტი მიიღოთ 30%-იანი ფასდაკლებით. მე ვფიქრობ, იმ პროგრამისთვის, რომელი პროგრამაც არის, როგორი პროგრამაც არის ფინანსური კეთილდღეობა, იმ ადამიანებისთვის, ვინც გამოსცადა ამ პროგრამის, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა საკუთარ ცხოვრებაში, არის ძალიან კარგი საჩუქარი. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ მომწეროთ თქვენი შეკითხვები ფინანსებთან დაკავშირებით და ნებისმიერ შეკითხვას ბუნებრივია გავცემ პასუხს სიამოვნებით. მაინტერესებს, ასევე გაქვთ თუ არა 2022 წლის მიზნები უკვე ჩამოყალიბებული, მინიმუმ თუ მიზანი არა 2022 წლის ოცნებები თუ გაქვთ დაწერილი, რომელსაც ახალწელს უბრალოდ 12 საათზე გაიერვებთ საკუთარ თავში და ამ მიზნებში და ოცნებებში ადგილი უკავია თუ არა ფინანსებს და დაველოდები თქვენს კომენტარებს. არც ერთი ადამიანის კომენტარი არ არის ამწოთას მოსული. ვფიქრობ, Facebook-ის ხარვეზია, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემ ლაივსაც სადღაც 2-3 წუთი გაუჭირდა გასვლა ეთერში, არ გამომრიცხავ, რომ იყოს ხარვეზი. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, კითხვა არის ასეთი: გაქვთ თუ არა უკვე 2022 წლის მიზნები ჩამოწერილი და უკავია თუ არა 2022 წლის მიზნებში ფინანსურ კეთილდღეობას ადგილი? და დაველოდები თქვენს
თქვენს კომენტარებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ფინანსური კეთილდღეობა არის პროგრამა, რომელიც არის ელემენტარულად საბაზისო დონეზე აძლევს ადამიანებს ფინანსურ განათლებას, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ სწორად ვიცხოვროთ. და მე რატომღაც მგონია, რომ სასწავლო პროგრამებშიც კი უნდა გქონდეთ ბავშვებს ამ პროგრამაზე წვდომა, იმისთვის, რომ ბავშვმა თავიდანვე იცოდეს სწორი ფინანსური სულები ცხოვრებაში. ხოთ გვასწავლეთ, როგორ ჩავიფიქროთ სწორად სურვილი, რომ აგვისრულდეს. ინგა ძირფასო, სურვილების ასრულების გეტყვით, მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს. ჩემთვის სურვილი არის მიზნის გეგმა. თუმცა მე ასე ვარ რაღაცნაირად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია სურვილი არ იყოს სურვილი და სურვილი როგორც კი მიჩნდება რაღაცის, ეგრევე ვწერ გეგმას, ეგრევე ვწერ ნაბიჯებს და ასეც დავცადე, იცით ინგა, რაც მეტად დავაკონკრეტე. რაც მეტად დავაკონკრეტე ნაბიჯები ჩემი სურვილის, ხო? რაც მეტად ჩავშალე ის გეგმათ და შემდეგ გეგმათ ჩავშალე ნაბიჯებად, მით უფრო სწრაფად რეალიზდა. იგივეც გისურვებდით თქვენ, ის რაც მე არ გამიკეთებია, ამას ვერანაირად ვერ მოვიტან თქვენამდე, მიუხედავად იმის, რომ ბევრი რაღაც მაქვს ნასწავლი, მაგრამ მე ვაკეთებ ასე, როგორც კი სურვილი გამიჩნდება, სურვილი დაიბადება ჩემში, მათ შორის ფინანსური ზრდის, ეგრევე ვწერ ამ სურვილს როგორც გეგმა და ეგრევე სამოქმედო ნაბიჯებს უწერ თან დავუქთავ სამოქმედო ნაბიჯებს. შემდეგ უკვე როდესაც შავი თეთრზე, ასე ვთქვათ, შავი თეთრზე წერია ის, თუ რა მაქვს გასაკეთებელი, საკუთარ თავთანაც აღარ მჭირდება ძალისხმევის ნახარჯვა იმისთვის, რომ ესა თუ ის ნაბიჯები გადავდგა და შემდეგ რასაც ეძახიან ოცნების ახდენას, მე ამას ვეძახი სუფთად მიზნის მიღწევას, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არსებობდა მიზნად, ეს ჩემთვის არსებობდა გეგმად და ეს ჩემთვის არსებობდა სამოქმედო ნაბიჯებად. ეს არის აპრობირებული და ამ ქცევით, ასე ვთქვათ, ყველაზე აბსურდული სურვილისთვისაც კი მიმიღწევია, არამხოლოდ ფინანსებში, ასე რომ ხოთ, აი, ჩემი სურვილი იქნება, სიტყვაზე აღმენდოთ და გააკეთოთ ეს. რა მითუმეტეს წინა საახალწლოდ ძალიან კარგი იქნება. ეხ წერას რა უნდა ასრულება საქმეო? მადო, რა გიშლის ხელს იმისთვის, რომ ასრულო ესა თუ ის სურვილი შენ ცხოვრებაში? მაქვსო, კი გვაქვს და რა თქმა უნდა ფინანსებთანაც ძალიან კარგი. ასევე მაშინ როდესაც თქვენ დაწერთ თქვენს ფინანსურ გეგმას, მაშინ როდესაც თქვენ დაწერთ თქვენს ფინანსურ ოცნებას, აუცილებლად გააკეთეთ დიაგნოსტირება. 2021 წელს მე რა ფინანსურ მდგომარეობას მივახციე, როგორ გაუმჯობესდა ჩემი ფინანსური მდგომარეობა. თუ ნახეთ, თუ თქვენი ფინანსური მდგომარეობა არის ისევ იმ დონეზე, რა დონეზეც თქვენ იყავით გასულ წელს, მაშინ თქვენ იცოდეთ, რომ თქვენ ფინანსური მდგომარეობა რეგრესისკენ მიდის. და თუ თქვენ 2021 წლის ბოლოს იმდენი გაქვთ შემოსავალი, რაც 2020 წლის ბოლოს, იცოდეთ, რომ იმ ყველაფრის გათვალისწინებით, ფასების მატების, ეკონომიკური სიტუაციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის გათვალისწინებით უნდა იცოდეთ, რომ თქვენ არა თუ სტაბილურობა გაქვთ, არამედ თქვენი ფინანსური რეგრესის მიმატიანე ხართ, ხო? ამიტომ გაუსწორეთ თვალი, თქვენ დიაგნოსტირება აუცილებლად უნდა გააკეთოთ 2021 წლის ფინანსური მდგომარეობის, მაგრამ თუ გაქვთ პროგრესი, აუცილებლად მონიშნეთ ის უნარჩვევა, ის რესურსი, ის თქვენი ქცევა, ის მეშვეობითაც თქვენ მიაღწიეთ ამ ფინანსურ კეთილდღეობას, ფინანსურ ზრდას. არადა მინდა ჩამოწერო და არ ვიცი სწორად როგორ ჩამოწერო. ლიანა, ძვირფასო, ნახეთ, პირობითად მე თუ მინდა 2022 წელს მქონდეს X რაოდენობა თანხის, ხო, შემოსავლის. არ ვასახელებ ხალხო შემოსავალ შეგნებულად, იმიტომ რომ მე მახსოვს ლაივი, სადაც საშუალოდ ვთქვი 1000 ლარი თვიური და სადაც ადამიანები იყვნენ, რომლებიც მწერდნენ, რომ 1000 ლარის გამო ლაივს როგორ ვატარებ და ადამიანთა ჯგუფი წერდა პირადში შეტყობინებას, რომ 1000 ლარი ისე თქვიო ხელწამოსაკრავათო, არც კი იცი ალბათ, რომ ეს საოცნებო ხელფასია, შესაბამისად ამის შემდეგ მიუხედავად იმის, რომ ფინანსებს ძალიან უხდება
დაკონკრეტება და ჩემთვის პირადად ძალიან უცხოა, როდესაც ფინანსურ კონსულტაციაზე მოდის ადამიანი და მას უჭირს იმ თანხის გაჟღერება, რა თანხაც აქვს ან რა თანხაც უნდა რომ მიიღოს. ლაივში ყოველთვის, ასე ვთქვათ, მსმენების გაღიზიანებისგან თავს ვიკავებ და არ ვასახელებ მათ შორის მაგალითადაც თანხას. მაგალითად, ლიანა, თუ თქვენი სამიზნე წერტილი, სამიზნე მდგომარეობა არის X-ი, აუცილებლად უნდა დაწეროთ შემდეგ ამ X როგორ შემიძლია რომ მივახციო, რამდენ ხანში შემიძლია მივახციო, რა უნდა გავაკეთო, მინიმუმ 3X-ა. და არასოდეს არ ვიღებ ადამიანს მოთხოვნით, რომ ერთი სამსახური მაქვს და ეს სავსებით მყოფნის. არა. მინიმუმ შეხედეთ, თუ კი თქვენ ფინანსური არხი, გამავალი გაქვთ რამდენიმე, მათ შორის კომუნალურები, თავის მოვლის საშუალება, ოჯახი, მეგობრები, გართობა, განვითარება, პიროვნული ზრდა, ამ ყველაფერში ხო თანხა მიდის. თუ თქვენ მრავალი არხი გაქვს ფულის გაცემის, ერთი არხი მხოლოდ ფულის შემოდინების არ არის საკმარისი. როგორი ძლიერი არხიც არ უნდა იყოს შემომავალი, თქვენ ყოველთვის უნდა იფიქროთ იმაზე, რომ დაამატოთ სხვადასხვა ფინანსური არხი, შემოსვლის არხი, ხო? მინიმუმ გასავლის არხი თუ კი მე მაქვს 20 ან 10 თუნდაც, მინიმუმ რაღაც თანაფარდობაში, ადეკვატურ თანაფარდობაში ხო უნდა მოდიოდეს, აი ერთი შემომავალი არხი და 20 გამავალი. უკვე ხო ხვდებით, რომ რაღაც ვერ არის სწორად. ნებისმიერ ადამიანს აქვს შანსი, ნებისმიერ ადამიანს აქვს პოტენციალი იმის, რომ გაზარდოს ფულის შემოსვლის არხები. და სწორედ ამას ვაკეთებთ ფინანსურ კეთილდღეობაში, ვეძებთ გზებს, როგორ შეიძლება დამატებითი შემოსავალი გაიზარდოს, თუმცა მხოლოდ ეს არ არის. აქ არსებობს ძალიან ბევრი ბლოკი, ძალიან ბევრი შემსხვდელი რწმუნებულება, რის გამოც უბრალოდ ადამიანი ვერ ფიქრობს, რომ ეს შეიძლება იყოს ფულის შემომავალი არხი. და ამ ყველაფერზე ვმუშაობთ მათ შორის საგვარეულო წმენდებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, მინდა საკუთარი ბიზნესი მქონდესო. მარინა, მინდა გითხრათ, რომ თებერვალში იხილავს მზის სხივს პროგრამა ბიზნესის კეთილდღეობა, სადაც ფინანსურ კეთილდღეობასთან მიახლოებული პროგრამაა. ესეც ამომხმარებლოა, ორთვიანი, და აქ მიიღებენ მონაწილეობას ადამიანები, რომლებსაც უნდათ რომ მქონდეთ ბიზნესი და რომლებსაც აქვთ ბიზნესი და ამ ბიზნესის განვითარება უნდათ. ასე რომ შეგიძლიათ აიბელ აკადემიის გაკეთების მენეჯერებს მიწეროთ და ისინი ამის შესახებ ინფორმაციას მოგცემენ. მე მინდა ნელა გადავდგა ნაბიჯებიო. ხათო, შენ წლებია უკეთდა ნაბიჯებს და ვფიქრობ წინსვლაც უნდა გქონდეთ, თუმცა აქვე ვიმეორებ რა, განვითარების გზაზე, პიროვნული განვითარების გზაზე არ არსებობს ლიმიტი. არასოდეს არ გქონდეთ წარმოდგენა იმის შესახებ, ცრუ წარმოდგენა იმის შესახებ, რომ რაღაც ვისწავლე და წერტილი. იქ სადაც თქვენ პიროვნულ განვითარებაში დასვამთ წერტილს, ასევე წერტილი ესმევა თქვენს წინსვლას, ფინანსურ წინსვლას, კარიერულ წინსვლას, და მათ შორის ასია იდენტურად არის ზუსტად პირად ურთიერთობებში. ნამდვილად გვჭირდება ფინანსური განათლება, ხო? აქვე გეტყვით იმას, რომ ფინანსური კეთილდღეობა არის პირველი საფეხური და არსებობს მეორე საფეხური, ფინანსური დამოუკიდებლობა, რომელიც 2022 წლის თებერვალში ალბათ იხილავს ესეც ზისხივს, მაგრამ ფინანსური დამოუკიდებლობის პროგრამას მხოლოდ და მხოლოდ გაივლიან ის ადამიანები, რომელთაც აქვთ გავლილი ფინანსური კეთილდღეობის პროგრამა. კიდევ ერთხელ აქვე მინდა ვთხოვოთ, მეგობრებო, თუ თვლით, რომ თქვენს მეგობრებში, თქვენს Facebook მეგობრებში არიან ადამიანები, ვისაც ეს თემა ინტერესებთ, თუ გააზიარებთ, ვიქნები მადლობელი ვიდეოს თუ კი გააზიარებთ. მიზანი კი მაქვს, მაგრამ სამოქმედო ნაბიჯები არ დამიწერიაო. ქეთი, ამ პროცესში მთავარი საკვანძო მომენტი სწორედ ახლავს სამოქმედო ნაბიჯების დაწერას. და ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მიზანი მეწერა მაგ და იცი რა, ისე თაროზე მიდევს მიზნად, ყოველთვის ვეუბნები, რომ მიზნის შემდეგ კიდე რა გეწერა, აი რა სამოქმედო გეგმა უნდა გაგეხორციელებია, რომელიც არ განახორციელე, და ასეთი გაფართოებული უსაყვარლესი თვალები თმიყურებენ ხოლმე შემდეგ. აუცილებლად სამოქმედო გეგმები უნდა დაწეროთ.
პანდემიის პერიოდში შემომეთავაზა ონლაინ ბიზნესი, რომელიც მივიღე უდიდესი ბედნიერებით, ვაკეთებ ამ საქმეს. არასდროს მქონდა საშუალება ბიზნესზე მეფიქრა, ოცნებები ამეხტინა და რასაც საუბრობთ, ყველაზე მნიშვნელოვანია დაწერო ყველაფერი. მე გილოცავთ თქვენს მდგომარეობას, ვხარობ თქვენთან ერთად. კი, ნამდვილად ასეა. საიდან უნდა დავიწყოთ? პირველი ეტაპი რა არის? ნესტან, მე მაინც მგონია, რომ პირველი ეტაპი არის სურვილი. აი, აქ რომ გაგიჩნდება, გულს რომ აგიჩქარებს სურვილი იმის, რომ მიიღო ფინანსური განათლება, აი რაღაცნაირად მაჯისცემა რომ აგიჩქარდება იმის სურვილით, რომ ჩაება პროგრამაში, სადაც ზუსტად იცი, რომ ფინანსური კეთილდღეობა გექნება, პირველი ნაბიჯი ეს არის. შემდეგ უკვე შეგიძლიათ იფიქროთ ფინანსურ კეთილდღეობაში მონაწილეობის მიღებაზე. აქვე კიდევ გავიმეორებ. ადამიანებს, რომლებმაც უკვე მიიღეს პროგრამაში მონაწილეობა, განმეორებით მონაწილეობის შემთხვევაში აქტიური პაკეტი, ვისაც ჰქონდა გასულ ნაკადზე, მიიღებს 50%-იან ფასდაკლებით ამ ნაკადზე მონაწილეობის უფლებას, და ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ პასიური პაკეტი და უნდათ რომ აქტიური პაკეტი შეიძინონ, მიიღებენ 30%-იან ფასდაკლებას ამ პროგრამაზე. აქვე გეტყვით, რომ არასდროს აი ბელ აკადემიის ბაზაზე არ დაფიქსირებულა ამ პროგრამის ფასდაკლება. ფიქრობ, რომ არც დაფიქსირდება, იმიტომ რომ პროგრამა არის ნამდვილად ძვირადღირებული და ნამდვილად ვასწავლით ისეთ რაღაცებს, რომელსაც არ უხდება დიდად ფასდაკლება, თუმცა წინა საახალწლო ჩართვა მაქვს, 2021 წლის ბოლო ჩართვა და რაღაცნაირად 2021 წლის მადლიერება, ასე მინდა რომ გამოხატო თქვენს მიმართ. თუ გინდათ რომ მიიღოთ მონაწილეობა პროგრამაში, დასვით აუცილებლად პლუსი კომენტარებში და გაყიდვების მენეჯერები უკვე გადმოვლენ პირად შეტყობინებებში. მიზნების წერას ყოველთვის დიდი შედეგი მოაქვს. გეთანხმები, მარი ძვირფასო. მე მინდა 20000 ლარი ერთ წელში და ორ წელში მინდა 40000 ლარი მიღწევადია. როგორ ფიქრობ? კენ მიუღწევადი რატომ უნდა იყოს? კითხვა რატომ დაიბადა? მადონა. აი ნახეთ კიდევ ერთ ასე ვთქვათ საიდუმლოს გეტყვით. ყველაზე ძალიან ფინანსურ მიზნებს არ უხდება კითხვის ნიშანი. ყველაზე ძალიან აფუჭებს საქმეს ეჭვის არსებობა. იმის შესახებ შეძლებთ თუ არა ამას. როგორც კი თქვენ ირწმუნებთ იმას, რომ შესაძლებელია ეს თანხა იყოს თქვენ ცხოვრებაში მობილიზებული, ეს თანხა აუცილებლად ხდება. და მეცაც გეტყვით, როგორც კი ეჭვი გაგიჩნდებათ იმის შესახებ, არის თუ არა ეს თანხა შესაძლებელი რომ მქონდეს, იქვე გაიხსენეთ ადამიანები მთელი სამყაროს მასშტაბით, რამდენი მილიონი ადამიანია, რომელსაც ამაზე მეტი აქვს შემოსავალი. და იქვე მიხვდებით, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. მე მაგალითად ფინანსური კეთილდღეობის პროგრამა ყველაზე მაღალი რაც დადო ერთ-ერთმა მონაწილემ 250000 დოლარის მოზიდვა იყო იმ ორ თვეში 0-დან 250000 დოლარი შესაბამისად ამ მონაწილემ მას ეს შედეგი მეც არ დამიდია ამ მონაწილის არსებობა და მარწმუნა რომ ნებისმიერი თანხა შეიძლება რომ მოიზიდო თუ სწორად ცხოვრობ, თუ სწორ ფინანსურ განათლებას იღებ, თუ ამ მიღებულ განათლებას აპრაქტიკებ ყოველდღიურობაში. თორემ ეს არ არის ის, მეგობრებო. არ არის ის, რასაც მოусმენ, გადაბრუნდები, დაწვევი, დაიძინებ და მეორე დღეს აღარ გემახსოვრება. ეს არის ყოველდღიური მუშაობის შედეგი და რაც მთავარია, ეს ყოველდღიური მუშაობა შენთვის არ უნდა იყოს ვალდებულება, შენთვის არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს რაღაცნაირად სიმძიმე და როდის დასრულდება, ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა გქონდეთ განცდა. პირიქით, ფინანსურ კეთილდღეობაზე მუშაობა არის ისეთივე აუცილებელი, როგორც ყოველ დილით ვიღაცისთვის ყავის დალევა, ვიღაცისთვის შაის დალევა, ან უბრალოდ პირზე წყლის შესხმა, ან კბილის გამოხეხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც მასწავლებს მიზნებთან მუშაობა, ყოველთვის ვწერდი მოგზაურობაზე. ჩემი ოცნება იყო, რაც წარმოუდგენლად მიჩვენებოდა. დღეს კი მივახციე იმას, რომ მაისის თვეში კომპანიისგან საჩუქრად მივდივარ კრუიზში საოცნებო მოგზაურობაში. გილოცავთ, გილოცავთ, მე ძვირფასო ვხარო.
Salami Keti, მადლობა თბილი კომენტარისთვის. როდის იწყება დამწყებთათვის ფინანსური კეთილდღეობის პროგრამა და საგვარეულო. საგვარეულოს პროგრამა ირმაჩიტაშვილის ხელმძღვანელობით არის უნიკალური პროგრამა, უნიკალური და როდის იწყება ამის შესახებ არ მაქვს ცოდნა და მიწერეთ აკადემიის პირად გვერდზე და მენეჯერები გაგცემენ პასუხს. რაც შეიძლება ფინანსურ კეთილდღეობას იწყება იანვარში. 10 იანვრამდე ისვენებს აკადემია და 10 იანვრის შემდეგ უახლოეს დღეებში. ფინანსური კეთილდღეობის კურსი თუ იქნება 2022 წელში, კი ისვია. სწორედ ამას ეძღვნება ლაივი. 2022 წლის პირველი, ასე ვთქვათ, სამომხმარებლო პროგრამა იქნება ფინანსური კეთილდღეობა და თქვენ შეგიძლიათ დღესვე დარეგისტრირდეთ. კითხვები ხედავ, რომ არ არის, ძირითადად პლუსებია. თუ მე ამ ყველაფერს მასწავლიან ბიზნესში, რასაც საუბრობთ, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე კარგად ხსნით, რადგან ძალიან ბევრმა არ იცის ამ ყველაფრის შესახებ. დროა, რომ მივიღოთ ფინანსური განათლება. მეც ასე მგონია, მეც ვფიქრობ, რომ ყველა უნდა მივიღოთ ფინანსური განათლება, და რაც ყველაზე სასიამოვნოა. აი მე მაშინ როდესაც დავეუფლე ფინანსურ კეთილდღეობის სწავლებას, მეგონა რომ ეს იყო მთავარი, ანუ ევერესტი დავიბღარი და რაღაცნაირად ვიყავი ისეთი ამაყი, თუმცა შემდეგ მადაჭამაში მოდისო და გამოჩნდა ფინანსური დამოუკიდებლობის სწავლება და ეს სწავლება უკვე მივიღე სამი ქვეყნის მენტორისგან, ფინანსური მენტორისგან. და რაღაცნაირად მწიფდება ახლა ჩემში, რომ ჩაიწეროს ეს პროგრამა, თუმცა ეს ის პროგრამა, რომელსაც ფინანსური კეთილდღეობის გავლის გარეშე ფიზიკურად მზადყოფნა არ ექნება ადამიანებს და ფიზიკურად ვერ, ასე ყოველასთვის არ ექნება ხელმისაწვდომი. ჩემი დიდი პატივისცემა თქვენ მაგდა კითხვა მაქვს, ჩემ შემთხვევაში გამოვიდა, რომ პირველ რიგში მზად უნდა იყო გარკვეულწილად ფინანსურად და ასევე სხვა გარემოებებითაც. რათა ამ პროგრამაში წარმატებას მიაღწიო, რომ ჩემს მსგავსად დასაწყისშივე არ გამოეთიშო პროგრამას და არ დაგჭირს განცდა ადამიანს, რომ უძლური ხარ, მიუხედავად იმის, რომ მოტივაცია დიდი იყო ჩემი მხრიდან პროგრამის დასაწყისში. ნათია ძვირფასო, რატომ დაკარგეთ მოტივაცია, რატომ ჩათვალეთ, რომ ფინანსური კეთილდღეობისთვის არ იყავით მზად, თუ დაწერთ კომენტარში, ძალიან გამიხარდება. მესმის, რომ ძალიან ინტიმური თემაა ფინანსებზე საუბარი, მაგრამ აი, ასე ვთქვათ, მსხვილი ფუნჯით მაინც თუ მოხარსავთ თქვენს кейს გავივლი, ასე საჯაროდ, და იქნებ სხვა ბევრ მსმენელსაც დაეხმაროს. იმიტომ რომ აი ერთია, მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი მხდება, რომელიც მეუბნება, რომ მაგდა, იცი რა, არ მინდა ცოლის შერთვა, რა, არ მინდა დაოჯახება, იმიტომ რომ არ მინდა პასუხისმგებლობა, არ მინდა გათხოვება, იმიტომ რომ არ მინდა მეზარება რაღაცა ოჯახურ ამბებში ჩართვა, არ მინდა დაწინაურება, იმიტომ რომ პასუხისმგებლობები არ მინდა, მაგრამ არ მინდა ფული, რომ მეტი მქონდეს. ძირითადად არ მხდება. და მაშინ როდესაც მეუბნებიან, რომ ფულისთვის მზად არ ვარ, მაშინ ეგრევე მარკერით ხაზავ кейს, რომ ამ ადამიანს ფულთან არასწორი ასოციაციები აქვს, ფულთან არასწორი რწმუნებულებები აქვს და ამიტომ თორე რანაირად შეიძლება ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფულის ენერგიის შიში კონდეს. თქვენ თუ ისაუბრებთ ამ პროგრამაზე, აუცილებლად სიამოვნებით მოგისმენთ. კი, პროგრამაში ჩემი და ინგას ლექციებია ძირითადად. რამდენ ხნიანია ფინანსური კეთილდღეობა? თამარ, თითქმის ორი თვე გრძელდება. 21 ლექცია, როგორც ვიცი. მოკლედ, დანარჩენი დეტალები აუცილებლად გაიარეთ გაყიდვების მენეჯერებთან. თუ თვით რომ თქვენს მეგობრებს ჭირდებათ ფინანსური განათლება და მათთვის საინტერესო თემაზე ვსაუბრობ, გთხოვთ რომ გააზიაროთ ვიდეო, ამით ასე ვთქვათ, ერთგვარ საჩუქარს გამიკეთებთ. და შევხვდებით ერთმანეთს 2022 წლიდან ახალი თემებით, ახალი იდეებით, ახალი პროგრამებით. იცოდეთ, რომ მიყვარხართ ძალიან, იცოდეთ, რომ მადლიერი ვარ თქვენი. მადლიერი ვარ სწორედ იმ დღეების გამო, იმ გამარჯვებების გამო, იმ სიხარულის გამო, რომელიც თქვენთან ერთად მივიღე 2021 წლის მანძილზე. მადლიერი ვარ იმ სიყვარულისთვის, ნდობისთვის, სითბოსთვის, რასაც ყოველი თქვენგანისგან გრძნობ და მე მინდა გითხრას, რომ თუ რაიმე ახალისებს შემსხოვრებას,
თქვენ ხართ ძირითადი ადამიანები, მიყვარხართ ძალიან შეხვედრამდე და აბა შევხვდებით ერთმანეთს ფინანსური კეთილდღეობის ფარგლებში 2022 წლის იანვრიდან. გარდა